დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. მოგონებით. ძალიან სახალისო გამოგვივიდა რაღაც პირველი ნაწილი. და თვითონ გაიყარა ეს მითები, რომელშიც ბავშვები ცხოვრობენ, ესე ვთქვათ, ტკუილად იწოდება სახლში, თუმცა გადაცემის ამ ნაწილში ვისაუბრებთ ისო ფსიქოლოგებთან მითოდრამაზე. თუმცა ეს მეთოდი გამოიყენება ფსიქოთერაპიულ ჯგუფურ ფსიქოთერაპიაში და ძალიან კარგი შედეგები აქვს პრობლემურ ბავშვებს, ისეთები როგორიც არიან დევნილები, აგრესიული ბავშვები, ძირითადად მათთვის არის ეს. და ბავშვებს გარკვეული ფსიქოლოგიური სტრესი აქვს გადატანილი, უფრო მეტი, ვიდრე ჩვეულ და თავისუფალ, ესე ვთქვათ, გამოხატვაში თავიანთი ემოციების ეხმარება სწორედ ეს მითოდრამა. ჩვენ ყავს სამი ფსიქოლოგი სტუმრად, ესენი გახლავთ: მანანა კეჩხუაშვილი, სოფიო ჭანტურიშვილი და ნინო მენთეშაშვილი. მოგძანდით. ხოთ დაგვიყვა. გამარჯობა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგძანდით. ხოთ. ხოთ. დღეს მოკლედ ძალიან ისეთი ფსიქოლოგიური წიაღწვლების დღე გვაქვს. და მე ხარია რომ ბავშვებს უთმობთ ეთერს, იმიტომ რომ რეალურად ძალიან ბევრი მშობელი გვიყურებს. ჩვენი გაცემის ძალიან ისეთი დიდი ნაწილია. მშობლების პირველ რიგში მეთოდზე გვინდა ვისაუბროთ, დიდი ხანია თუ არა რაც დაინერგა საქართველოში და კონკრეტულად რას გულისხმობს. ეს არის მითოდრამის მეთოდი, ამას ყავს თავისი ავტორი 1993 წელს ალან გუგენბულმა შვეიცარიაში ჩამოაყალიბა ეს მეთოდი. ძირითადად გამოიყენება ბავშვებზე. მეთოდი დაფუძნებულია ესე იგი მორენოს ფსიქოდრამაზე და ამავდროულად ანალიტიკურ ფსიქოლოგიაზე, იუნგის თეორიას. ანუ მის თეორიას ეყრდნობა, კონკრეტულად კი კოლექტიური არაცნობიერის თემაზე არის დამყარებული. ანუ არქეტიპები და ასე შემდეგ. ჩვენ ისეთ ენაზე მინდა რომ ვისაუბროთ, რომ ყველამ გაგვიგოს, ვინც თქვათ არიცნობს ამ სახელებს და გვარებს და მათ მეთოდიკას, ასე ვთქვათ. ანუ რას გულისხმობს? აი როგორი შინაარსი აქვს ამ მეთოდს და როგორ მოქმედებს ბავშვებზე? 2009 წელს ჩვენ დაგვიკავშირდნენ ეს ფსიქოლოგები შვეიცარიიდან. ჩვენ წარმოადგენთ ქართულ ანალიტიკურ ჯგუფს და ასევე დაგვიკავშირდნენ ილია უნივერსიტეტს, საიდანაც მოახდინეთ ჯგუფის შეკრება და ციტყვით ამ ვასრულებთ, აი ამ მოღვაწეობთ 4 წლის განმავლობაში. რას გულისხმობს ახლა ეს? ეს გულისხმობს ძირითადად ემყარება იმას, რომ ადამიანის წარმოსახვა ძალიან დიდ როლს ასრულებს მის ქცევაში. და ეს ნებისმიერ ადამიანს თავის რაღაცა გაგებით მიწ თამაშობს იმისათვის, რომ გადალახოს რაღაცა წინააღმდეგობების ცხოვრებაში. ანუ ის ქმნის რაღაცა მის, ანუ მის წარმოსახვაში ხდება. მეთოდი თავაზობს სხვა ანალოგიურ შინაარსებზე დაფუძნებულ მოთხრობებს წარმოსახვისთვის ბავშვებს, რომელიც აძლევს მათ წარმოსახვას უფრო გაფართოების გზას და ამ მხრივ ის საშუალებას ხმარება, რომ ამოიცნოთ რა პრობლემაა ბავშვებს, მათი მითები, მათი მოყოლილი. ძიმია, დრამატულია ეს ყველაფერი. ხანდახან ეს გააჩნია, ჩვენ წინასწარ ვარჩევთ ბავშვებს თავიანთი პრობლემის მიხედვით. ანუ აგრესია იქ მოჭარბებული. ამ პრობლემებს მშობლები გიყვებიან, თვითონ ბავშვებს აკვირდებით, ესეც ალბათ მნიშვნელოვანია. ჩვენ ბავშვებთან და მშობლებთან და მასწავლებლებთან ერთად ვაკვირდებით ბავშვებს, ჯერთ ვიზიარებთ მშობლების მოცემულ გამოცდილებას თუ ჩივილებს და ასე შემდეგ და ყველა ამ მონაცემის შემდეგ ჩვენ ვაყალიბებთ ჯგუფს, რომელიც შედგება 8-10 ბავშვისგან. აქ ასაკიც განსაზღვრულია, არის 6-დან 18 წლამდე და ჯგუფი როდესაც იკრიბება 2 წელზე მეტი განსხვავება არ უნდა იყოს ბავშვებს შორის. და როგორ მოგმართავენ? ან ეს არის ამის კულტურა საქართველოში, რომ შობელმა აღიაროს ეს, ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ თავის თავსაც კი უმალავენ, რომ ბავშვს რამე პრობლემა შეიძლება ქონდეს და არის რამდენად ხშირია ეს, რომ აი შობელი მიხვდა, რომ ბავშვს პრობლემა აქვს და მერე მოგმართა თქვენ ან შეესაბამისად. ჩვენ როგორ ხდება, იცით, ჩვენ ვიმუშავეთ 4 წლის მანძილზე, 8 ეს გავაკეთეთ წრე, ასე ვთქვათ, დიახ, ჩუშკლუფი არა, 8 ჯერ 18 კაცი ვიყავით ჩართული ამ მუშაობაში. ციკლი 8 ჩატარდა.
და გულისხმობს ეს ვერ მივხვდი, ანუ ციკლი ეს გულისხმობს 12-დან 15 სესიამდე, ანუ 4 თვის მანძილზე. კვირაში ერთხელ. ჩვენ ჩავატარეთ სკოლაში, დავეკონტაქტეთ დირექტორებს, იმათ დაგვაკავშირეს მასწავლებლებს, მასწავლებლებმა მოიწვიეს მშობლები და ანუ სკოლაში, ესე ვთქვათ, სკოლაში ჩვენ მინდებიან ესეთი ბავშვები და მერე ხვდებიან თქვენ. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მასწავლებელი აკვირდება ქცევას, გაკვეთილია შლება თუ რაღაცა, მერე მშობელს იმ ერთხელ. აი, ნახატებს ხედავ მაგიდაზე. ეს რაღაცა რა გამოსვლება აქვს ზოგადად, აი ესეთ სტილით მუშაობის. და რა შედეგებიც ალბათ საინტერესოა, რა აჩვენა საბოლოოდ აი მეთოდმა. მოგახსენებთ, ანუ სხვადასხვა ცენტრებში, სკოლებში, როდესაც შეიკრიბა უკვე ჯგუფი, გასაუბრება მოხდა მასწავლებელთან, მშობელთან, შეიკრიბა რაღაცა გარკვეული ერთი პრობლემით, ერთი ნიშნით გაერთიანებული ბავშვები. და 12-დან 15 სესიამდე, როგორც უკვე აღნიშნეთ, ტარდება. როგორ მიმდინარეობს ერთი სესია? პირველი შესავალი არის თამაში, რომ აი ამ თამაშით, ესე იგი აქტიური თამაში თუ რაღაცა ინტელექტუალური თამაში, ასე კი შესაბამისად, აი ამ თამაშით ბავშვების ჯგუფი მოიყაროს თავი ერთად, გაერთიანდეს როგორც ერთი ერთიანი ერთეული. შემდეგ ხდება ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, ხდება ისტორიის მოყოლა. ისტორია შერჩეულია გარკვეულ პრობლემის მიხედვით და არის ისი ხდება ისტორიის მოყოლა პედაგოგის ფსიქოლოგების მხრიდან. ყვებით ისტორიას, რომელიც გაჯერებულია ეგრეთ წოდებული mental mover-ებით, ანუ რაღაცა საკვანძო მომენტებია, შეუსაბამო, ინტერესის აღმძვრელი, დამაგნეველი. მაგალითად, შეგიძლიათ რომ მოიყვანოთ? მაგალითად, რომელიმე ისტორიაში იქნება გამოკვეთილი პერსონაჟი, რომელსაც ექნება მკვეთრად ჟღალი ფერის თმა, გრძელი აბურდული, შეიძლება აი რაღაც ესეთი ყურადღების მიმქცევი. ყურადღების მიმქცევი მომენტები და ეს ისტორია წყდება საკვანძო, ძალიან საინტერესო მომენტზე. ანუ არსრულდება. და შემდეგ ბავშვებს ვთხოვთ, რომ ეს ისტორია თავისი ფანტაზიით შეავსონ, დაასრულონ. ეს იქნება მოყვებიან ამ ისტორიას. შემდეგ დახატავენ ამ ისტორიას. დახატავენ როგორ დაასრულდა. ფინალებს ხედავთ ახლა ჩვენ. ჩვენ ხედავთ ამ ისტორიის ფინალებს, დიახ. და აქ რა ჩანს მე ამ ფინალ, ანუ აი ამ ნახატებით თქვენ თქვენ ხედავთ რაღაცა მესიჯები მოდის სხვა ნახატებიდან და შემდეგ უკვე ინდივიდუალურად მუშაობთ ბავშვებთან, თუ როგორ გრძელდება ეს, ესე ვთქვათ, მათი გახსნა, ხო? რა ამბობთ, თავისუფალ ექსპრესიას ეჩვევიან, ხო? რაღაც გზნობებს გადმოცემენ თავისუფლად. ალბათ ფურცელზე, მაგრამ ხმამაღლა ფურცელზე და შემდეგ ხდება ამის გათამაშება, ამიტომაც ქვია მას მითო დრამა. ანუ სპექტაკლის ნახატებში. ეს მე როგორ ვწერ, ერთი და იგივე ისტორიის ფინალი, იმიტომ რომ ყველგან დომინირებს სახლი, თუ არა? ერთი და იგივე ისტორიის ფინალი. აბა მოგოთ, შორის ეს არის სულ სხვადასხვა სესიებზე დახატული ნახატები, სხვადასხვა ზღაპრების დაბოლოებები, ასე ვთქვათ. მაგრამ არის დახატული ერთი ბავშვის მიერ, რომელიც იყო, ასე ვთქვათ, აფხაზეთიდან დანილთა ოჯახიდან, ასე ვთქვათ. და იმის გარდა რომ ეს ბავშვები, ასე ვთქვათ, აბოლოებენ ამ ნახატებს, ანუ წარმოსახვაში რასაც იგონებენ ამ დაბოლოებებს, ის ან ნაწილობრივ გადააქ ნახატზე, ან ურთავენ ასევე თავის ისტორიას ნახატებში. ამ ნახატებში აი მე ვადარებთ ხოლმე თქვათ მთელი სესიის განმავლობაში, ანუ ჩვენ მარტო არ ვახატინებთ, აქვთ ასევე სპექტაკლებიც, რომელშიც ათამაშებენ თავის დაბოლოებებს, მაგრამ რა ნახატებიც გვაქვს ხოლმე, ხო? ამ სერიას რო დავაწყობთ, აი ჩანს ხოლმე თითოეული ბავშვი რა ისტორიას ყვება ამ ნახატებში. შეგიძლიათ ამ ნახატის მაგალითზე გითხრათ რა ისტორია? ამ ნახატის მაგალითზე არის სერიის მაგალითზე კეთილი, რა თქმა უნდა, აქვს ნიშნობა ყველაფერს აქვს. ეს იყო ძალიან ესეთი მორცხვი და მორიდებული ბავშვი, რომელიც ბევრს არ ლაპარაკობდა კი არა, საერთოდ არ არა ბიჭი იყო. საერთოდ არ გვეკონტაქტებოდა, რაღაცა ცოტა ეჭვის თვალითაც გვიყურებდა, ცოტა უნდობლად და 7 წლის იყო. 7 წლის ბიჭი იყო. და ესე იგი სესიების განმავლობაში, ნუ ხან ესწრებოდა, ხანაც დენდა, როცა ესწრებოდა, ჩართული იყო, თქვათ, რასაც ვაძლევდით დავალებას, ნამდვილად ასრულებდა. მაგრამ არც ჯგუფის სხვა წევრებთან მანდამაინც არ კონტაქტობდა და არც მანდამაინც ჩვენთან. და ამ ისტორიაში, ამ ნახატების ისტორიაში მესამეც რო აჩვენოთ, კარგი იქნება. ეს არის მესამე? აი ეს არის მესამე, დიახ. ამ ნახატებით მან მოგვიყვა, ასე ვთქვათ, საკუთარი მშობლების თუ ბებიების და ბაბუების ისტორია, რომელიც
რომლებიც ნახატებში აისახა ეს ანუ ეს ამ ადამიანების ასე ვთქვათ ტრაგედია რაც გაიარეს ეს ძალაუნებურად გარკვეული ამბების სახით ეს ოჯახში მუდმივად ტრიალებს და გადაეცემათ ხო ამას ბავშვები ისმენენ და მას შემდეგ კი ანუ აი რაღაცა აი ხა წარწერების რაღაცა ესე აი რომელი ყველაზე ის მოკოდა ეს რაღაც სისხლის კაბა წერია მე რა ერთნახატია აი ეს თაზე რაღაც სისხლი მამა არწივი მოკვდა და როგორ ძალიან საინტერესო ის არის რა ეხლა მე რა მინდა გითხრათ ესე ჩვენი მომალეობა იმაში მდგომარეობს რომ ჩვენ შეუქმნათ ამათ ასეთი გარემო კონტეინერი სადაც ესენი გათავისუფლდებიან თავიანთი პრობლემებისგან და ამავდროულად შემოქმედების უნარს გამოავლენენ და ამუშავებენ და ეს არის ის სამკურნალო ეფექტი რაც საბოლოოდ უშავს. ანუ როდესაც რაღაცა ინფორმაციას გასცემ და მოუყვი მეგობარს, როგორც ეს შვება შენთვის, რაღაცა დაახლოებით ანალოგიურია, ხო? ის შვება ისე არ მოყვნე, ხო, ალბათ რაღაცებთან არ ციცოდენ რა ხდება, აი და იმელმა ბავშვმა, ხო, შვება. კი, ეს ნაწილობრივ არასნაირად ხდება, რა თქმა უნდა, და ის რაც გამოაქვს და ის ექსპრესიასაც ახდენს თუნდაც ნახატებში, ის მეორე გარკვეულწილად აისახება შინაგან ცვლილებებსაც. სესიების ბოლოს ამ ბავშვმა მაგალითად რაღაც ეშმაკები აუთამაშდა თვალებში, უფრო გააქტიურდა, კონტაქტში შევიდა, უფრო გამოცოცხლდა, ასე ვთქვათ და უფრო მეტად ენდობოდა როგორც თავის მეგობრებს, ისე ჩვენ. ანუ აქ ცალკეული ნათქვამია ნახატებზე. კი ბატონო, ეს იყო ამ ბავშვ ჰქონდა რაღაც ენაბორძიკობის პრობლემა და ასევე საკმაოდ შფოთვარე ბავშვიც იყო და ჩაკეტილი. და ნახატებში არის ასახული, თქვა, რამდენად დეტალიზებულად, რამდენად ესე ძალიან სკრუპულოზურად ხატავს სიხესიმაგრეებს ძირითადად, ძალიან ბევრი ხალხი და რაღაცა ბევრი ამბავი ხდება, მაგრამ ნახატები არის უფერო, ხო? ანუ ეს პირველი მეორე ნახატი რაც იყო, ეს ფერი საერთოდ არ ქონდა. მერე თანდათან შემოიტანა წითელი ფერი, შავი და წითელი არის საერთოდ ძალიან ისეთი ძლიერი დაპირისპირების მაჩვენებელი რაღაც შინაგანის. აი ფერს ვარიყენებდა ეს როგორი ხსნება. ფერს რო არიყენებს, ნუ რაღაც ბევნაირად შეიძლება ხომ ეს ერთი ახსნა რაღაც დეპრესიული. ხო, რთულია და შემდეგ ნახატებში უფრო მეტი ფერი შემოიტანა, აი ეს დანარჩენი ნახატები რაც არის, მაგრამ მაინც აი ეს თავის ციხესიმაგრეში არის ჩამჭდარი და ის არ გამოდის იქიდან. და ისეთი. კი, ძალიან ესეთი ოთკუთხედი და ნუ შიგნით ციცარიელია, ხედავთ რომ ხოლმე გარედან არის ეს ჩარჩოსავით და შიგნით არის სიცარიელი. ანუ რა არის შიგნით ეს ჯერ უცნობია და ბოლო ნახატი რაც დაგვიხატა არის მაგის უკან არა იმ მაგის უკან არის უკან თუ არ არის რაღაცა უკან შეიძლება აქ იყოს სახლი რაღაცა სახლი ერთი ნახე რო ციკოში რო ბოლო ნიშნები კატო აი ეს არის ბოლო კი ეს არის ბოლო ეს არის გელი ეს არის ეს სიმბოლურად დახატული, იმიტომ რომ გარემო არ აქვს მიხატული არანაირი. სიმბოლურად დახატული ცხოველი, რომელიც მიშიგნით ზის, რომელიც უნდა გამოვიდეს, ანუ ეს რაღაცა არის ის, რაც მან თავის თავში შეიძლება ესე შეხედა პირისპირ, ხო? და ამის შემდეგ, თქვათ, გარდა ამ ნახატებისა, ეხლა სხვა აქტივობებიც ხო ხორციელდებოდა ჯგუფების განმავლობაში და სესიების ბოლოს ამ ბავშვმა ძალიან ესეთი შეკრული გახდა. უფრო მეტად დაიწყო მეტყველება და ნაკლებად აქცევდა ყურადღებას თავის პრობლემას, ან უფრო მოიხსნა ის რაღაცა დაძაბულობა, რაც დაკავშირებული იყო მის პრობლემასთან და ეს უქმნა ურთიერთობაში. ჩვენ ესე დიაგნოზებს ავსვამთ, ასე ვთქვათ, ჯგუფის განმავლობაში, უბრალოდ პრობლემას რაც აქვს და რაში უშლის ეს მას ხელს, აი ამას ვაქცევთ ყურადღებას. აი ეხლა რა ჩვენ ორი მაგალითი ნახეთ, სხვადასხვა პრობლემა და ალბათ კიდევ უფრო მრავალფეროვანი პრობლემებით არიან ჯგუფში და ერთი და იგივე აქტივობები ყველაზე თანაბრად მოქმედებს. თითქოს აი ეხლა აქ ინდივიდუალურად მუშაობა უფრო გაჭრიდა, ხო? ესე გონია, მაგრამ ეს ჯგუფური აქტივობები ერთი და იგივე ქმედებები, ხო? რაღაც თამაშობები
Საბოლოოდ მოხდა ის, რომ ამან ეს მონსტრები დაანება თავი, დაიწყო ფერადი ხატვა, დაიწყო ჯგუფში შემოსვლა და მოყოლა თავისი ისტორიის ოჯახში რა ხდება თვითონ რა და სრულიად განთავისუფლდა აბსოლუტურად. ანუ როდესაც ორგანული დაზიანებაა თავის ტვინის, ეს დანიშნულებაა რაღაცა ჩვენ თვითონ გაგვიკვირდა, იმიტომ რომ ძნელად მიდის ყველანაირი წინსვლა და აქ იყო თვალსაჩინო. აი ეს არის ერთად ბოლოში ვაძლევთ კიდევ. ბოლოში არის კიდევ. აუცილებლად. ოღონდ ჩვენ საქმის პულში მაინც და მაინც არ ვაყენებთ. ჩვენ ვთხოვთ რომ უბრალოდ დააკვირდეს ამ ხნის მანძილზე ბავშვი თუ რაიმე ცვლილება მოხდა და ეს უფრო ეფექტურია, როცა ის ერევა და რაღაცა და ის იქ უფრო ზალადობის მომენტი ჩანს, ასე ვთქვათ, ჭყალებში მშობლის მხრიდან და ამიტომ ამას ვარიდებთ ხოლმე თავს. და ბოლოში კითხვა ექნება ისეთი, ეს ინტერესი ექნება ალბათ არ მოყურებს ინდივიდუალურად მომართვა თუ შეიძლება. შემთხვევაში ამ მითოდრამის ფარგლებში ეს ჯგუფური ფსიქოთერაპია, მაინც მითოდრამა ეს არის ჯგუფურ მასე გავთვლილი და ახლა ყალიბდება განათლების სამინისტროსთან. არა, როგორ მოხდ ჯგუფრო გასაგებია, მაგრამ როგორ მოხდეს თქვა ადამიან, რომელსაც ეს პრობლემა აქვს. როგორც ასეთი, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ განათლების სამინისტროსთან არსებული ფსიქოლოგიურ ცენტრთან დაგვპატიჟეს ჩვენ, ასე რომ ჩვენ ვატრენინგებთ იქ მყოფ ფსიქოლოგებს და მათთან ერთად დავიწყებთ მუშაობას და ანუ განათლების სამინისტროს აი ამ ფსიქო დღეს ესეთი მომენტი რომ მოიყვანონ ბავშვი სადმე და ჩართონ აქ არ არის. ამას სკოლა კურირებს, ასე ვთქვათ. აი ამ განათლების სამინისტროს ამას სკოლას უნდა მიმართონ, მაშინ დაახლოვდებარი ან სადაც დაყავთ ბავშვი. სადაც არის ეს იქნება გამოსული. ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა რომ ძალიან ბევრი ფერადი ნახატი გისურვოთ, ასე ვთქვათ, ფტალებში და პოზიტიური და ყველა ბავშვს რომელიც მოხდება თქვენს ჯგუფში უსურვოთ წარმატება და ან თავისუფლება ყველა პრობლემისგან. ის ფაქტობრივად მინდა აღნიშნო, რომ 19 რიცხვში იქნება პრეზენტაცია ჩვენ გადმოგვეცემა დიპლომები ოფიციალურად შვეიცარიული მხრიდან და აი მე შეიძლება რაღაცა დია სპეციალისტები შეიძლება რაღაცა წინსვლა აი ამ სპეციალისტებს. მეგობრული გზები გელით მესამე ნაწილში დაგოდოთ.